Telavis municipalitetis sopel tetri წლების მოსახლეობა სოფელში არსებულ პრობლემებს ესაუბრობს. Შიდა საუბნო გზები, გარე განათებების და სასმელი წყლის გარდა ადგილობრივები მაღალმთიანი სოფლის სტატუსის დაბრუნებასაც ითხოვენ. Რასაკითხების გადაჭრას გეგმავს თეთრი წყლების რწმუნებული? მაღალმთიანი სოფლის პრობლემებით ჩვენი კორესპონდენტი ნინო ჩორგოლიანი დაინტერესდა. ვნახოთ რეპორტაჟი თეთრი წყლებიდან. Წყლები თელავის მუნიციპალიტეტში გომბორის ქედის ჩრდილოეთ აღმოსავლეთ კალთაზე ზღვის დონიდან 1500 მეტრ სიმაღლეზე მდებარეობს. Მოუწესრიგებელი სასმელი წყლის გაყვანილობა, საკარმიდამო ნაკვეთებთან მისასვლელი გზა და ქუჩის შიდა განათება. Ეს ის ძირითადი პრობლემებია, რომლებიც მთიანი სოფლის მოსახლეობას აწუხებს. Ადგილობრივები ხელისუფლებას პრობლემის დროულად მოგვარებისკენ მოუწოდებენ. პირველ რიგში დავასახელებდი შუქს. Катастрофული მდგომარეობაა სოფელში შუქის მიმართ. Სტოლებია თავზელბურობდნენ მომპალი, ზოგი მოტეხილია. Ზოგზე საერთოდ ასვლა არ შეიძლება, ვარიანტი არ არსებობს. Ძალიან ცუდი მდგომარეობაა. მეორე წელია და არავი კაციშვილი ყურა დღეს არ მოხდის. Ანუ მარტო გამგებელმა რა გააკეთოს თუ თვითონ მთავრობაც არ დაგეძლებს. Წყალი უნდა, განათება უნდა, გზა უნდა. Სხვა რა უნდა იყოს საჭირო სიავიცი. Მუშაობა არ აკლეხავ, სამუშაო აქვს. Მუშაობენ, წვალობენ. Ძირითადი ეს სამი რამეა: გზა, განათება, რო იყოს ყოველთვის და წყალი. წყალი მოგდის, მაგრამ სულ გამოსაცვლელია თავიდან ბოლომდე. ტრუბები სკდება, დღეს რო აგასკდება, ყველა ძველი ჩაყრილი ტრუბებია და ისინი უნდა გამოიცვალოს პრინციპში. ერთადერთი გამოსავალი და ის არის ეგ ჩვენთვის, რომ მოგცემთ ის სტატუსი. Თეთრი წყლის მაღალმთიანი სოფლის სტატუსი 2004 წელს შეუჩერდა, რის გამოც აღნიშნული სტატუსით და მინიჭებული პრივილეგიებით ადგილობრივებს აღარ უსარგებლიათ. მოსახლეობის თქმით, მათი უმრავლესობა სოციალურად დაუცველია, ამიტომ ისინი სოფლისთვის სტატუსის დაბრუნების აუცილებლობაზე საუბრობენ. ჩვენ უნდა გქონდეს მთის სტატუსი მთელ კახეთის რეგიონში. Ეს ერთი სოფელია, რომელიც 7 თვეა ზამთარი. ეს 70% აქ არის სოციალურად დაუცველი. Არაფრის საშუალება არ არის, რომ გაზაფხულზე იწყება ღანძილის თხრა, რითაც თავი გააქვს მოსახლეობას. მთის სტატუსში რომ მოგვანიჭოთ პრიორიტეტებს, თვითონ ადგეს ეს მთის სტატუსი და ის პრიორიტეტები რა მთის სტატუსს ექნება, ეს ჩვენ უკვე დაგვაკმაყოფილებს. Адრე იწება საპენსიაზე გასვლა, ხელფასები იზრდება. Ну ეს ახლა ამას მე ხო ვერ ვეთქვი, ეს უნდა გადაწყვიტოს თვითონ სახელმწიფომ რა. Gare ganateba არა გვაქვს, მაგრამ ეს შიდა გზებიც ნელა-ნელა აბასოფელია და ნელა-ნელა კეთდება. ახლა თუ სახსრები არ იქნება, თუ თავრობის დახმარება არ იქნება, ჩვენ ხალხი რას გავაკეთებთ ჩვენი სახსრებით? აკეთებთ თავრობის დახმარება, ჩვენ თვითონ გჭირდება. აი თუ მთის სტატუსს აგვიმუშავებენ და ჩაგვისვავენ აი ამ პროექტს, ალბათ კიდე კმაყოფილები ვიქნებით და კიდე მადლობლები ვიქნებით. სოფელ თეთრი წყლების ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული სოფელში არსებულ პრობლემებს ადასტურებს. მინდია ქიბიშაური განმარტავს, რომ თანხების არქონის გამო პრობლემების სრულად მოგვარება ვერ მოხდება. ეს უყურაფი პრობლემის გადაწყვეტა ხომ მაინც თანხებთან არის დაკავშირებული. სამუშაო მაგალითად 15000 ლარი არის ეხა წყლისათავების გარემონტებაზე, ის უნდა დაიწყოს მაქსიმუმ ორ თვეში. გზები ეს სულ 4000 ლარი არის გამოყოფილი შეოდანი პანტიანის გზის შესაკეთებლად. Და დანარჩენი შიდა გზები ორმოები არც იგეგმება. ეგეთი რამე არ გვიშის ახლა. ბევრიც არ შეიძლება ახლა მაგას, მაგრამ რა ვიცი, არ გამოდის. Თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ თეთრი წყლებში 100 ოჯახი ცხოვრობს. Როგორც ადგილობრივები ამბობენ, იმ შემთხვევაში თუ არსებული პრობლემების მოგვარება დროულად არ მოხდება, შესაძლოა სოფელი მოსახლეობისგან დაიცალოს.